Ukrainaში ვიქტორ იანუკოვიჩი პრესკონფერენციის გამართვას აპირებს. ამის შესახებ ინფორმაცია რუსულმა პრესამ გააგრძელა. Უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც საკუთარ ქვეყანაში მასობრივი მკვლელობისთვის იძებნება, ჟურნალისტებთან შეხვედრას დღეს ქალაქ როსტოვში გეგმავს. იანუკოვიჩი აღნიშნავს, რომ რადას მიერ დამტკიცებული ახალი მთავრობა არალეგიტიმურია. თავს კი კვლავ უკრაინის პრეზიდენტად მიიჩნევს. გუშინ იანუკოვიჩმა დუმილი დაარღვია და რუსული პრესის საშუალებით განცხადება გააგრძელა, სადაც რუსეთს პირადი უსაფრთხოების უზრუნველყოფას თხოვდა. იანუკოვიჩი განცხადებას თეთრი სახლი გამოეხმაურა. შტატები მას კანონიერ პრეზიდენტად არ ცნობს.